ვარ მარიამ გოგუაძე 20 წლის ქალაქ თბილისიდან თამაშობ რაგბს და ვარ საქართველოს შვიდკალა ეროვნულ ნაკრებში რასქმა უნდა რაგბია და არის აგრესიული თამაში, გიწევს დაჯახება, აქცევა, გარეთ გიწევს როგორც კონტაქტი, ასევე სიმძლავრეზე, სისხლძეზე ვარჯიშები. საუკეთესო შედეგისთვის თითქმის ყოველ დღე მიწევს ვარჯიში. შედეგი დაუდე წელს წიაგა 100 ნახევარი. ჯანურაც მოვედი, იმის მერე ყოველ დღე ძლიერდება ეს გრძნობა, რომ ანუ გავაგრძელო რაგბის თამაში და გავაგრძელო. წელს ორი ევროპა გვაქვს სათამაშო, ვართ A დივიზიონში და გვინდა ელიტის გუნდებს ვეთამაშოთ. მინიმუმ გვინდა რომ დავრჩეთ ისევ ა ლიგაში. თეთი მოვიტე. და ვეღარ ხარი. თამაშის და ვარჯიშის გარეთ ვართ სულ სხვანაირი ბავშვები. ნაზებიც ვართ, ლამაზებიც ვართ და ბიჭების ყურადღებასაც ვიქცევთ. Hey girl, what's your number? We can chill out. მე ნახე როგორი გოგოები ზია შეხედე. გამარჯო. გამარჯობა. შეიძლება შემოგიერთდეთ რა მოგიგო. ანიკო წესიერად მოიქეციო. მოგესალმებით, გაგვეცანით თუ შეიძლება. ამაზი გოგოები ხართ. ზა, მოდელები ხართ? მოდელები ხართ? არა. მორეგვები ვართ. რაიო? ვაშე ვერ კიდე გოგოებო. არ არის პრობლემა. თვით ქალა და ერთ კაცა ვანიკო. წავიდა. იდი მაგ. იდი მაგ. კარგი, წარმატებებს გიყვარს. Wow, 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 hot, hot, hot. მოგესალმებით. ვაუ. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. მარიამ გოგუაძე 20 წლის თბილისიდან. ძალიან ლამაზი ხარ, კარგი. მადლობა. ესე იგი მედიაზე ვარ მიბმული და ესე იგი რა ხდება შევძვერი თქვენს ფოტოებში და აქ წერია მე ვარ გოგო რომელსაც ორივე შეუძლიაო ნახე ვაუ რაგბის ბურთი ვარჯიშობთ კი და რა შეგიძლიათ ორივე თუ შეიძლება მოყევი ან თან ვიყო ქალური აჰა თან ვიყო სპორტსმენი ანუ არ დავკარგო ქალურობა თქვენი თანაგუნდელები მღერიან არა. იქით რატო გაიხედეთ? აა, იქ არია. აქ არიან? უი, აგერ არის. და როგორ იქნებენ ესე? აა. ადრე რო იქნებენ პოლიტიკოსები და დიდ მოედანებს. გამარჯობა. დაუქნიეთ ბავშვობა ჟიურის ხელი აბა. გამოხანდით და დაგვეჯახეთ. პრინცესა აქ ვარ. არ გირჩევ, არ გირჩევ. აა, ემზადებოდა. გამოცადეთ სტეფანე, არ გინდა. გამიჯერე. ხოთ, აბა რა შეგვისრულებთ? Jesse J's Burning Up. აუ, Jesse J. მის სტილს მაგონებს რაღაცა ხა შენი დღევანდელი outfit. მომწონს ძალიან. წარმატებებს ვისურვებ. Walking to the fire. Please don't let me go. Take me through the river. I'm burning up.
ჩაჩა მე ვფიქრობ რომ შენი შერკინება დღევანდელი სიმღერასთან ძალიან წარმატებული აღმოჩნდა ესეთი დიდი მადლობა მინდა გითხრა რომ შენ ნაშკარად მომზადებული მოხედი და უნდა ვთქვა ისიც რომ დღევანდელ ქართულ სცენას ძალიან აკლია დღეს მომღერლები რომლებიც სიმღერასთან ერთად შეუძლიათ შექმნან პერფორმანსი სასცენო მოძრაობები და შენ გაქვს ამ ძალიან კარგი მონაცემები ვოკალზე რა თქმა უნდა სამუშაო გაქვს თუმცა გაქვს ძალიან საინტერესო ტექსტურა თვითონ ხმის და შეიძლება რომ რაღაცა ძალიან კარგი ვიდეო მომღერალი შეიქმნა შენგან და ამიტომ მე ვფიქრობ რომ აუცილებლად ვიკვიკის ჩაცმულობა, მოძრაობა, შენი ემოციები, რაც ბუნებრივად მოდის, არის ძალიან დიდი შესაძლებლობა მუსიკალური შოუ ბიზნესისთვის და მიხარია, რომ ესეთი გახსნელი ხარ და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რაც გააკეთე და შემოგთავაზე. ესე იგი, მე კიდე დავამატებ იმას, რომ პრინციპში რომ გამოხედი თავიდან განწყობილი ვიყავი რაღაცნაირად, მეგონა რომ არ იმღერებს და ისე კარგად. შენი გამოსვლა იყო აი ფანტასტიკური, არაჩვეულებრივი და ძალიან მომეწონა, დიდი მადლობა რომ მოხედი. მადლობა. ძალიან იშვიათია რომ სიმღერასთან ერთად ესე კარგად მოძრაობდეს ადამიანი და ამანაც მე მგონი ყველა მოგნუს ხა. ყველაფერი გიწყობს ხელს, მგონი რომ საქართველოს ვარსკვლავში იყო ჩვენთან ერთად. რაგბი მე ხوار და მე წყო ფიქრობ, იმიტომ რომ ცოტა მოძრაობებში ისეთი თამამი ვერ ვარ, რა ხდება არ ვიცი. თუმცა ზაზა მე მგონი მარტო არ არის და ხო არ თხოვოთ რომ რაგბი მეგობრებთან ერთ. და მე ჰაკა რა მე არა გოგო. სტადიონზე. აბა სტადიონზე გაიქეთეთ აბა. აბა. უფ უფ უფ. აკე რა კაი ბავშვები არის. უნდა დაგვეჭა ხო? არა. Sweet color in action. გამე ისეთი მოძრაობა გაქვს, რაც შეიძლება უცებრო ვისწავლო თქვენთან ერთად. შეკინება. მოდი. მოვიდე. დიდი შეო. ისე ხელი ხედა ბოლოს და ცოტა და. დიდა რა გაქვს. ვაიმე. გაცია დარჩი. აუ თქვენთან რაღაცა მე შემიძლია მეც რო გუნჩი მოვიდეთ და რაღაცა. მე ვარ შეაწოთ. ჯერ თქვენ მიიღეთ ესენი გუნჩი და მე ესენი. მადლობა ესეთი გამოსვლისთვის. მოდი მიიღე შენი ბილეთი შემდეგ ტურში გილოცავ გილოცავ. ოქროს ბილეთი! გამდასახვა შესრულებული. აბა წარმატებები. აა. არა, რა მარტივა დამწიეს, რა კარგი იყო. თან ეს ჯინსის კაბა არის 1-2 კილო მგონი. საღო, ოჩაკი. ეს როგორი რაღაცები ცოდები რა კაცო. ესე იგი ძალიან გვიხარია რომ ჩვენ კიდე მოგვეცემა საშუალება რომ ერთმანეთი ნახოთ შემდეგ ტურში. დანიკო ძალიან გმადლობთ. ხო, ყველას, ყველას. გადავედი. ეხლა წადით ივარჯიშეთ, რაღაცა იმუშავეთ გარდასახვებზე. ხო, ცოტა ფორმაში უნდა მივიდეთ. ხო, მოსაგებია რაღაც ჩემპიონატი და.